ორი დღე დამრჩა, სანამ ანტარქტიდაზე გავფრინდები და 100,000 Instagram გამომწერზე ანტარქტიდის ყინულოვან წყლებში გადავეშვები. და ამ ჩელენჯში გიგი ჩემო მიერთდა. გიგი არის ჩელენჯმენი, კაცი რომელიც მიწის ქვეშ უფრო სასარგებლოა ვიდრე მიწის ზემოთ. დავაი. და დღეს კიდე ერთი საინტერესო ადამიანი შემოგვიერთდება ცივ შხაფში. ვიდეოს ბოლომდე დარჩი და გაიგებთ ვინ არის ეს ადამიანი. კაი, დავიწყეთ. 1 2 3. წავიდა! ძალადობა, ო. ჰა, ვიწყებთ, დავიწყეთ, ჩავთე. გავიდა. კიდევ ერთი არაჩვეულებრივი სტუმარი მყავს. მოკლედ, დღეს სესო ჩვენთან ერთად არის. ჩემი ძმა, ჩაუშვი, ჩაუშვი. და გავატესტინებ როგორი იქნება ანტარქტიდის ყინულებში ჩასვლა. სოსიკოც ჩვენთან ერთად არის. სოსო, რა გეგონა რო არ ჩამოხვიდოდი? ესეთები თუ გინდათ შეიძინოთ ყინულის აბაზანები, ესე იგი დროპერში შეხვიდეთ და გექნებათ 30%-იანი ფასდაკება. მაგრამ სპეციალურად ჩემი აუდიტორიისთვის 50%-იან ფასდაკლებას დაემატება ჩვენი ექსკლუზიური 17%-იანი ფასდაკლება სპეციალურად პრომოკოდით კაკო. მაკოტრებს მაგის დავატიდე. სოსო ცოტა გალურჯდა. ამიტომ დღეს შევარდით და ვისაც გინდათ ყინულის აბაზანების გამოცდა, აი შეიძინეთ დროპერ ჯიზე. რამდენი გავიდა? მე და სოსო ანტარქტიდის ყინულოვან წყლებში ჩავხტებით. უეჭველი ჩაიყო. იმედია სოსო არ შემარცხვენს. სოსო პირობას არ მეორე ჩავხტები. კიო, კიო, კაი, ეგ არის ხო? კაი, შო ეგ არის. ეგ არის.